ახალი გარჩევადობის საინფორმაციო დაფა. Bossis Premium ხარისხის აუდიო სისტემა. Პერსონალიზებული პროფილი. Exteriori, sensuous sportiness. Интерьерის გაზრდილი სივრცე. Ზომის მიმყოლი დამხმარე LFA. მესამე თაობის პლატფორმა. ძლავრი 2.5 ლიტრი მოცულობის ძრავი. Technologies parade. Zari Simtkice. Uchilavi zonis khedvis monitori BVM. Ухилови зони შეჯახების საწინააღმდეგო სისტემა BCA. Გადაცემათა კოლოფის ელექტრონულად მართვის ღილაკები. Წრიული ხედვის მონიტორი. Sonata.